უაზრო მშვიდობის. ზო საღამო მშვიდობის თუ მშვიდობის მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს რომელი მშვიდობისე. როგორ ხართ ჩემო საყვარლებო მონატრებულებო დასვენებულებო გაბედნიერებულებო ძალამომატებულებო და რაც ყველაზე მთავარია ჯანმრთელებო. ნორმალურად ვარ, ასე დავიკარგები ხოლმე. როგორ მოვა ხოლმე კაფეში და ვიწერ რაღაცო ხავხები ხოლმე და მერე ისე უბრუნდები. რა თქმა უნდა მიხვდებით. არ ვარ თბილისში და ნაბისულა ფიქსერებს ვერ გეყვეთ, მაგრამ ჩემს ცხოვრებას ძალიან დიდი ცვლილებებია. რომელთანაც ადაპტირება მჭირდებოდა. და გადმოვედი თელავშისა ცხოვრებას. თელავშისა ცხოვრებას გადმოვედი სამკვირა. უმეტესი ნაწილი მომიწევს, რომ ვიცხოვრო აქ. ნაწილი თბილისში. და რა თქმა უნდა, ამასთან ადაპტირება გადმოგვირგება. დალაგება სახლის პოვნა. საკმაოდ რთული. ეხლა დაგვრჩა იმის ადაპტირება, როგორ შეეგუება ნიკოლოზი ახალ სკოლას, ახალ ბავშვებს. ხო, არ მოგესმათ. ნიკოლოზ შეუცვალა საცხოვრებელი. გადმოვიყვანე დავითთან საცხოვრებლად და სრული ჩართულობაც იქნება ჩემი, რა თქმა უნდა. იდეალური სკოლა. იძერ არ ვიცი, სორი, რა ყველაფერი იდეალური ჩასწავლელთვის. და ყოველთვის გველამაზება ხოლმე და მოკლე საყვარლება. ნიკოლოზი მივიყვანე სკოლაში, სადაც სწავლობდა ვაჟობშალევა. სადაც ერეკლე მეორე მზარი გარეკა. ნუ მე ისე ამაღლებული განწყობით ვარ. და ძალიან ბევრი გამოჩენილი ხალხს ისწავლია. მუზეუმშია სკოლა ერეკლე მეორე სახლ მუზეუმში და სკოლაში რო შეხვალ უკვე თითქოს ჩემთვის ესეთი იყო რა, სხვაგან ხარ. და ვფიქრობ, რომ მომისმენია მშობლებისგან ასეთ დამოკიდებულება, მე მინდა რომ ჩემო შუმა ლონდონში ისწავლოს ინგლისში, ამერიკაში. არ მინდა. მე მინდა რომ ჩემო შუმა ის ადგილას ისწავლოს. როგორც თუნდაც ეს სკოლა და ასეთ მილიონი გვაქვს საქართველოში. აუცილებლად გაჩვენებ ერთხელ მუზეუმის ეზოში რომ შედიხართ, ძალიან ორას 65 წელი შეიძლება არ ვიცი. მოკლედ ძალიან დიდი ხნის შენობა, საკმაოდ კარგად გადამზადებული მასწავლებლები, პედაგოგები და გადმოვეწყეთ აქეთ ნიკოლოზი დადის ივა ფრენბურთან ცენტრიდან ივა სკოლაში ამეტაბზე დადის სურვაზე და ჯიმში. სახლი მოვაწყე, რა თქმა უნდა, დაგაცვალიერებინებთ და თელავი მოლი მელოდება. სახლში რაღაცები შეგვითავდა. არ გეჩვენებათ, შეშავებული ვარ, მეც ვიყავი დასასვენებლად დაპარები. ძალიან მაგარ ადგილებში დავუსვენე. მოვიარე მთელი ჩვენი კახეთი. და იმ ქალბატონის კომენტარი გამახსენდა, ორი ქუჩა არ თელავიო, გეთანხმები რომ ორი ქუჩა არ არის, მოვიარე. ძალიან ვიღლები, ძალიან ბევრგან დავდივარ. საკმაოდ დიდია და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, იმდენ ჩემი გოგო ვიპოვე აქ. ყოველ დღეს სტუმარი ვიყავს და ყოველ დღეს სტუმრად დავდივარ. ძალიან მადეგმიერებს. ზოგადად ცვლილებები ცხოვრებაში საინტერესოსთან ერთად სასარგებლოც თუ გამოდის, ძალიან კარგია. მინდა რომ ყველაფერი ისე
დავაკეთეს როგორც მე მაქვს დაგეგმილი. ისე გამოვიდეს. მე უკახეთ მიყვარს ეს ხო იცით და მოყოლილი მაქვს და ჩემია, მაგრამ ნუ გამოვიდა ისე რომ ხორდება ალბათ და ჩემი საცხოვრებელი მეორე ქალაქი იქნება. პარასკევი შაბათი კვირა ვიცხოვრებ თელავში. დანარჩენ დღეები ვიცხოვრებ თბილისში. გიჟდები ამან კილოკაოზე, თავად ბედნიერ სახეებზე, კარგ ხასიათზე. წავედით ახლა. არ ვიცი ჩვენ თუ არა მაქვს თავკრებაც ერთად. ცოტა ხელი მაღლება. ჯოხი მინდა. საცემად არა როგორც. დაიჭირა. ცოტა მეუხერხებია. ხოლმე შეცეცეც ხერხა ნაცემაც ოკეთა. კონტეინერები ესენი უფრო მაგა. ადამიანი თავმეტო 11 კლას. თან ამოლეწავე. ეხლა მაქვს მძიმე დავალება. უნდა ვიპოვო პატარა ფარდის ხპილკა. სამაგრი. გასასრიალებელი. და ალეზანისთვის ჭირდება კიდევ ფანჯოსაც მანკარი წავედით. მომიჩნაქ მოს. მოშა. ჩემო შილამაზე გოგო. როგორ ახარ? ცოტა ხანი დავტოვე და ისეთი შემეგება რომ მეოთხე სართული ულიფტოთ ჩემი წონისთვის არის ბანაობა. ეგრევე რომ გამოწერილი გაქვს რომ უნდა იბანაო. რაც შეეხება სახლს. ეს ჩემი პირადი სივრცეა და შევეცდები მე ადაპტირების მე ნელ-ნელა დაგათვალიერებინათ. პატარა სახლი დავცალეთ და გადმოვედით დიდ სახლში. ჯორჯერობით ქირას ვეხდით, მაგრამ აუცილებლად უნდა ვიყიდო ერთი სახლი. ალბათ იანგვისთვის გავამზადებდი, მაგრამ ბავშვისთვის ჰაერს ნამდვილად არ ვეყიდი, თუმცა ძალიან ძალიან კარგი სახლები შენდება თელავში ახალი კორპუსების, მაგრამ ის რომ რაღაცაში გადავიხადო ფული და კიდემ ვიხადო მე ქირა ძალიან გამიჭირდება შესაბამისად ისეთი სახლი უნდა ვიყიდო იპოთეკით სადაც შეძლებენ ჩემი შვილები ცხოვრებას და საკმაოდ რთულია შონა რამოდენიმე ბინავნა ხეთი და ხარ მიჭერა ხალხი უნდა დაგაყუდოთ რამე აირათ რამოდენიმე ბინავნა ხე და ეზოიენ მინდა და მოლიკოსთვის, იმიტომ რომ ვთვლი რომ უნდა დავითმაც მიიღოს მონაწილეობა და ნიკოლოზმაც მოლის გაზდაში და ნუ აი არ ვიცი, დავიტანჯე. დაახლოებით 5 თვე ვეძებდი სახლს თელავში. 5 არა, ვიტყუები. 3 თვე. და უცბად ეს სახლი რომ დაიდო თბილისის ფასებთან დაახლოებულია. ამ ფასად მე შემიძლია გულდანში მოსკოვის გამზერზე ვარ კეთილში ვიქირაო სახლი ძალიან მარტივად. ამ ხელაფართი არა, მაგრამ ოროთახიანია. ერთი საძინებლით, მაგრამ საწოლი აქაც დევს და აღარ ეტევა. ჩვენი ნივთები არსად არ ეტევა. რაც ბავშვებთან ჩამოვედით და უცარლით და ცალეს ბიჭებმა ეს პატარა სახლი და გადმოვედით დიდ სახლში, გადმოტანის მერე შემოუვარდი მე ბავშვებს და კიდე ვერ მოვიყვანე ის როგორც მე მინდა რომ იყვნენ. ხო. რა თქმა უნდა, კითხვა გაჩდება. რას ეხება ეს თემა, რატომ
მოხდა ასეთი გადაწყვეტილება, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. დაახლოებით ნიკა პირველ ან მეორე კლასში იყო, როცა მამაჩემმა მითხრა, რომ მე წავიყვანო. და მაშინ მეთქი არა თქო. მერე ყველაფერი იქ ვახლა ჭუნებდი, ახლა კაცოდ ენერგიულად ვიქნებ ყბას. მერე დავითი როცა გაიზარდა და გადაწყვიტა, რომ დამოუკიდებლად ეცხოვრა და ამაში რა თქმა უნდა. მოლი, რა საკეთებ, მოლი? თათი მიერდო საწოლს და ისე იყო. ამაში რა თქმა უნდა, მე ვერ ჩავერეოდი, იმიტომ რომ ეს მისი ცხოვრებაა და მე მაინც ვთვლი, რომ ჩვენ მშობლებმა უბრალოდ ხელი შევიწყოთ მის სწორად განვითარებას, დანარჩენი არჩევანი მათ უნდა დავუტოვოთ. ძალიან დიდი ხანია დავიცვი ხვეწები, რომ გერმანიაში გააგზავნოს მისი მონაცემები და არ მიჯერებს. ძალიან დიდი ძალისხმევა დამჭირდა იმაში, რომ იმეხვედრებინა, რომ უმაღლესი განათლება საჭიროა. საჭიროა, რომ ბოლომდე მივიყვანოთ და მაგისტრატურით. მოლი! ერთი წუთით ძალიან ხმებს გამოსცემს. ნახეთ, რა სიონაზე არ ვიცი, დაინახავთ თუ რა მზის ჩასვლა. და ძალიან პატარა აივანი მაქვს, ერთკაციანი. რაც, ანუ არც საშრობი მეტევა, არაფერი არ მეტევა. მაგრამ ჰაერი არის საოცარი. სამზარეულოც პატარა მაქვს. გუშინ მოლის დაბადების დღე ქონდა. ახლა და ჩამე ხორცი. შესაბამისად, ეხლაც იგინეთ ხორცი. არ მიგცა კორმი. ხოთა უშობ აივანზე, რომ მე და თქვენ ცოტა გემრიელად ვიჭოროთ. ერთი წამი დამელოდე მოლაყური. ნახოთ, ტიპია. გადავიყვანე უმ ხორცზე, მოლიკო. ხაზიჭო, ეხლა ამას. ნაჭრებად, რომ არ დაიღალოს ჭამით. ასე ბატონო. მე რო რაღაც სხვა საქმით ვკავდები, მოლიკო ეგრევე იწყებს თავის ფეხების ლოკვას, ეჭვიანობს. ეს მზადა ჩხრიალის გარეშე ვერ დაჩხებით. დავიც ასეთი მაკინატი აქვს და უგემრიელეს ყავას ხარშავს, უგემრიელეს. ერთი წუთით მერახან მოლიკო პასუხის მგებლობა გვაქვს. ესეც მისი იდეალური საყვარელი. ცოტა მოსწავლე რომ ქონდეს დავუმატებდი, მაგრამ ეხა თქვენი ჭორობა მიჩვენია. გუშინ როგორც შესანიშნავი სადილი კონდო დაბადებაზე. კადი შენ, კადი დაგიდო. მოიცადე. ცოტა ხანს მეუხურავ კარს, იმიტომ რომ ვცდილობ ხოლმე რომ ეს დიდია და ვერერება, სახში შემომიტანოს და მე დავეხმარო გაღეჭვაში, გადანაწილებაში. სამზარეულო ნორმალის მივაწკრიალე, მივასუფთავე. დავამატერაც მნიშვნელოვნად საჭირო იყო და მოვეწყობით. ხო, სად გავჩერდით ჭორაობაში? ხო და დავითი წავიდა სახლიდან. ჩემთვის ძალიან რთული იყო, თუმცა მე მის ცხოვრებაში ასე ვერ ჩავერეოდი. და თან
ჩემს ცხოვრებაში არსებული ის ადამიანები, რომელთა აზრით ჩემთვის მნიშვნელოვანია, ჩემი ოჯახის წევრები და ასე შემდეგ. მათაც ჩვეულებრივ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. მიეჩვია რაღაცნაირად. შემდეგ დადგა დღის წესრიგში ეს ამბავი. და იმდანად პირადია ნიკოლოზის, არაფერი არ მომხდარა რაღაც. არ ფიქროთ. რაიმე ცუდზე ჩვეულებრივი. ჩვეულებრივი ბავშვია, ვიღაცაზე ბევრად უკეთესი და ვიღაცაზე ბევრად ცუდი. და ერთმნიშვნელოვნად ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ გადაწყვეტილების მიღებაში დამეხმარა, ეს ის იყო, რომ ძმებს ერთმანეთისთან ურთიერთობა საერთოდ არ აქვთ. ანუ ნიკოლოზი რომ მოიზარდა და 7 წელია ნიკოლოზსა და დავით შორის ხაობა, ნიკოლოზი რომ მოიზარდა და ცოტა ბიჭობაში შევიდა, ბავშვობი და გამოვიდა, დავითი მაშინ წავიდა, წამოვიდა აქეთ. შესაბამისად ის მომენტი, რაც მე და ჩემს დედმამიშვილებს გვაქვს, შეიძლება დღეში რამდენიმე ჯერ არ ვიკონტაქტოთ, მაგრამ ვცდილობთ, რომ ყოველ დღე შევეხმიანოთ ერთმანეთს, ყოველ დღე მოვიკითხოთ ერთმანეთი და საფუძვლიანად, ანუ თუ რომელიმეს რაიმე მნიშვნელოვანი დღე გვაქვს, რა თქმა უნდა, სამივე ერთად ვდგავართ ამ დღეს და ერთად ვიზიარებთ იმ სიხარულს, ანუ ჩემ შვილებს ეს ეკლდა. და ახლა იმდენად გაუბედნიერდი, რამდენჯერ მაღაზიაში რომ შევეთით მე და ნიკოლოზი, არასდროს არ შემიჩნევია, რომ მას თავის ძმაზე ეზრუნა და უშოთ ეთქვა, რომ დავიცეს უყიდოთ, არა. არ ქონია იმდენად დედის ერთასაუთის დებოდა ნიკოლოზი, ნიკოლოზი პატარა რო იყო, დავითი ჩვენთან არ ცხოვრობდა. მერეც აღარ ცხოვრობს. ხო და გავიაზრე, რომ შვილი არ არის ჩემი საკუთრება. შვილის კეთილდღეობისთვის, ანუ თელავი განსაზღვრული აბსოლუტურად ნიკას წარმატებისთვის და გამოსასწორებელი კოლონია არ არის. ნიკას სპორტული კარიერისთვის, ნიკოლოზასთვის, მისი სპორტული კარიერისთვის, მისი მიზნებისთვის და ოცნებებისთვის და ცოტა სწავლისთვისაც. იმიტომ რომ ის ხარჯი, რასაც მე თბილისში ვიღებდი ნიკას მომზადებაში, აქ იქ თუ ერთ მასწავლებელს ყოფნიდი, აქ ორს ეყოფა. ხო და რამოდენიმე კურტლის დაჭერა გადავწყვიტე, ოღონდ ხო, ეს არის ჩემი ცხოვრება. ძალიან მინდა, რომ ეს გადაწყვეტილება იყოს სწორი. ძალიან მინდა, რომ სადღაც იანვარში მოხდა, რომ ეს სწორია. კარგად მოვიქეცი. რაც შემეხება მე, გავაგრძელებ ჩემს ჩვეულებრივ ცხოვრებას. უფრო დატვირთულს, იმიტომ რომ უნდა ვიბინო. მაქვს გეგმაში კიდევ ძალიან ბევრი რამ, რახან რაღაცები მომეხსნა, თუ დამემატა უფრო. ოღონდ სამი დღე შემიძლია, რომ ბევრი რამე ვაკეთო, ვივარჯიშო, ვისწავლო, რაღაც იმაზე ვიფიქრო, რომ ჩემი საკუთარი მქონდეს, ანუ ძალიან ბევრი გეგმებით ვარ უბრალოდ. ეხა ესე რომ შეისუნთქავ და სანამ მოისუნთქავ ის პროცესია, ჯერ შესუნთქული ვარ, ჯერ რაღაცები კიდევ მაფერხებს, მაშინებს, ისე არ მომიყვანია აჟურში როგორც მე მინდა, ისე ვერ დავალაგე როგორც მე მინდა. ნუ მოკლედ ეს ყველაფერი თავის კალაპოტს რომ დაუბრუნდება, რომ გავიგებთ ნიკას, თუ გაუჭირდება სკოლაში ადაპტირება, მეგობრებთან ადაპტირება, მიჩვევა, ადაპტირება, უხდება უბრალოდ ამ სიტუაციას რა, შვენის შეჩვევა. რა თქმა უნდა, უცნაურად წავიყვან უკან. მაგრამ მე მინდა, რომ არ გაუჭირდეს და მინდა, რომ ძალიან ბევრჯერ ხდება ცხოვრებაში ასეთი მომენტები, როცა რაღაც ახალთან ჩუვარ იწევს. ხო, დანარჩენი დანარჩენი ძალიან პირადია, ხო? აღვთვლი, რომ ასეთი კონტეინერები ვიყიდე მაკარონისთვის,
ციციბურას თვის და ბრინჯის თვის. ეს ერთი. ეს ორი. ეს სამი. მოწესრიგებულად ქონდეთ ბავშვებს. ო, გაინტერესებთ. იმასაც გეტყვით, რომ ჩემთან, ჩემს ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები არიან. ჩემი ოჯახის წევრები, мама ჩემი, რომელიც მთელი ცხოვრება ჩემ შვილებს და მე შეგვიქმნა. რომელიც სადაც ჩემ შვილებს ცხოვრობენ იმ ქუჩაზე მუშაობს და თითქმის ყოველ დღე ნახულობს ჩემ შვილებს. დავკონსულტირდი, როცა ამის დამუშავება ხდებოდა. მომიწონა აზრი. ჩემი უსაყვარლო მამა და შვილი, რომლის აზრიც ჩემს ძალიან მნიშვნელოვანია. ისიც დამეთანხმა. და ნუ მოკლედ ასე არის მიღებული ეს ძალიან ბევრი ფიქრის, ყველასთან კონსულტაციის გავლით. ასე მიიღეთ ეს გადაწყვეტა. კიდევ შევიძინე. ეს პარკი წასაღებია უკვე თბილისში. ძალიან მიყვარს ეს ხალსახოცების სველია ავეჯის მოვლისთვის და კარგ ფასდაკლებაში იყო და ჩემს მეგობარს აქვს კერამიკრანიტი იატაკზე და ერთი წვეთიც რო დავარდეს, ატალახდება ხოლმე, მე გადადის გადმოდის და სველი სალფეტკითას უფთავებდა ხოლმე და ეხლა მეუტა ოცეთ შევუძინე. საათი მაქვს გაჩერებული სახლში და მოვქოქა ვებიდან გაჩერებული საათი. ეხა რა ხდება? მთელი YouTube სივრცე ხო გახდა. მთელი YouTube სივრცე ხო ტანწერწეტა და მე ქონები მარჩობს, ოღონდ ბოღმა არა. მე მას ისე გავხდრე ამინდა. მე მინდა დაახლოებით 10 კილოს მოკლება რა ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვნად. უთქვენოთ გავიკეთე მამოგრაფია. ძალიან ნერვიული შევჯანჯღარდი, სანამ პასუხი იქნებოდა, ყველაფერი იქზეა. მაგრამ იქაც მივიღე კონსულტაციაზე. რჩევა რომ სიუხენი ხარო. ხოდა ხათხაზე ნაკლები მგელმა შეჭამაო, ოღონდ არ ვიცი როგორ და ბუ ეს ვარ რა ქვია მაგას რო არ აქვს ხა სიტყვა და მოიწყდა უნდა გავიხსენო უპასუხისმგებლო არა უნების ყოფო ნახოთ საჭმლის ასაწონად იმიტომ რომ მე თურმე უნდა აწოდო და ისე არც ეცხლო. ცხოვრებაში არ მქონია სასწორი და ძალიან იშვიათად ვარ აწონილი. ხოდა და დღეს დრო რომ მხოლოდ ჩემი ასაწონი სასწორი კი არა, საჭმლის სასწორი შევიძინე. სასაჭმობა იყო გორდიაში. აიქე ხა ეს ოცლარიანი სასწორი ამდეჯერ ამწონის ამ 100 კილოიან ქალს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იშვიათად ავიწონები, რომ არ გაფუჭდეს. და საჭმლის სასწორი ორივეს მოყვა თავისი ელემენტი. ეს ერე ნიკოლოზი უბრუნდებით შაბათ თბილისში და კვირას ან შაბათს ისევ ჩამოვიყვან, რომ გააგრძელოს თავისი სპორტული ამბები და წევიღებ. საკლები. ერთ ჩემი შვილი ვარჯიშობს, გადაჭმულები ვარ, არ ვიცი. შოკირებული ვარ ნიკოლოზის მადაზე. ჩამოვიტანე პოსტერი. პოსტერის ძე რომელიც ეზოიან სახლემდომენდა რო ხა დამება, ასეთ კონტეინერში უყავე დაფასოვებული არაჟანი. ტოსტერისთვის შაშხი. კიდევ შაშხი.
იმიტომ რომ მე 4 საათულზე ცხოვრობ და ბავშვებს ხანდახან ეძარება თხოვნით ჩასვლა და თან ასე წყედულობ და ვკინებ საყინულა შვიმ არაკებ აწყნი და შაქარი აღარ ვჩვენ იდეალური ფონია მახდუნებს ეს დიდი ხნის გადაწყვეტილება მე ყოველთვის ვებრძვიჩებ თავს რომ როგორმე გავხდე მაგრამ აი ამ ბრძოლაში შევამჩნიე ცოტა კიდე მოვიმეტა ან შეშენ დაბუდა შედარებით კიდე მსუქანია ეს მომენტი რომ როგორც მიწერენ ხოლმე დანასაყვარელი ხალხი რომ შუა ასაკის ქალი ხარ და არ შეგფერს ყველაფერი შეგფერს არ ვარ საერთოდ შუა ასაკის ასაკს მნიშვნელობა არ აქვს თორე შენ რას გრძნობ შინაგანად ხარ იმ ხელა მე ჩემ შულებს პატარა ვარ უბრალოდ ვცდილობ ხოლმე რომ ჩემი თავი დავჭირო მოვთოკო და გავაკეთო ის მნიშვნელოვანი რაღაცები დავიღო პასუხის მგებლობა რაც მე მეკუთვნის თორე ჩემსნებაზე რომ მივუშვა მე ჩემი თავი ნიკუშაზე პატარა ვარ და შეიძლება იმდენი შეცდომა დავუშვა იმდენი რამე გამეპაროს იმდენი გამომრჩეს რომ ვერ ვიყო ხო და ჩემი ტანის აგებულება არ არის სახარბიელო ძალიან მახინჯი ტანი მაქვს და ეს ზედმეტი სიმსუქმე კიდევ უფრო მამახინჯებს და რაღაც ერთი უკვე ვიჭერ რომ адрес რაღაცას რაღაცით ფარავდი. ეხა ნურას უკაცრავად. ხოდა მაგას ემსახურება, არავის არ ვეჯიბრები, არავინ არ მაინტერესებს, თუმცა ყოველას მივესალმები, ყოველას გადაწყვეტილებას და მიღებულ წონას. უნდა გავხდე და ვთხოვდე. წავედი ეხა მე. გემშვიდობებით, შევეცდები ხოლმე მოვიდე. არ ვიცი. ყველა შემთხვევაში მოგისურვილეთ, რამდენი ჭიკჭიკეთ, ჭიკჭიკა ვარ ჩვეულებდი. კინახიაც ადმი ძაღლიამდე იხან ჭამდა ეს. ნიკოლოზმა გადაიხადა ფული, ესე იგი მოდის. სახლთან მიჩვევა არ გამიჭერდა, თითქოს საკუთარ სახლში ვარ, იმდენ კომფორტულია. ხოდა წავედი. ყველაფერი გითხარით, რის თქმა შეიძლება. ხო, დასვენებაზე მეკითხრათ კიდევ. დავისვენე კახეთის მასშტაბით, მუტალოს რო ეკითხებიან, შეიძლება სამართია და ის სასარგებლოში იყო, მე მგონი, თუ მთლიან საქართველოში არ მახსოვს. ასე ვიყავი კახეთში. მოვიარე თელავი, ვიყავი შუხმანში. ყვარელში, შატო რაღაცაში, აღარ მახსოვს. არ გამართლა და ბოლოს ვიყავი ჩემს საყვარელ ლაკუთახში. როიალ პალაში. მოგბრძანდი. მოგბრძანდი, გოგო, მოდი. ციწამე, მორჩი. მოდი, გოგო, მოდი. ამოჭამა ხორცები, ამოლოკა კვერცხი და დარჩენ დამტოვა. ხო და თუ ვინმეს ჯერ კიდევ ერთ დაგისვენია. თუ ვინმე ენდობა ჩემს გემოვნებას. თუ ვინმე ჩემსავით იზიარებს რა არის დასვენებისთვის მნიშვნელოვანი. ჩემთვის დასვენებისთვის მნიშვნელოვანი არის გარემო. სიმწვანე. კარგი აუზი, კარგი ყובה და კარგი ნომერი. ცოტა ნომერში მოიკოჭლებენ, მაგრამ ფასიც შესაბამისი აქვს. ცოტას მოიკოჭლებენ. ლაგოდეხში როიალ პალასი. ვერაფრით ვერ გაცხებით, ვერც ბუნებით, ვერც კოტეჯებით. ბასეინი არ ვიცი, მსგავსი ალბათ ლობოტას და რა ვიცი, დიცას ნომრებს აქვს წინ ადგილის რედისოს და ასე შემდეგ. 25 მეტრიანი აუზით. ბასეინი რა არის? აი, რომ მოგეშვიდა დიდი ხანი არ მოვედინე, ხა ხედავთ რა სიტყვებს ხმარობ? ხო მოკლედ, რეკომენდაცია შემგან და ძალიან გაბრაჭული რესტორანი, ძალიან გემრიელი საჭმეთი. ესეთი კახური
სტუმართ მას კეთება იმერული იმერული ესე რა ქვია იმას აქსესუარებით. მართლა ეგეთი იყო. ანუ იმდენად გაფრანჯულია, იმდენად სიბედნიერია, რომ აუცილებლად დამგეგმეთ რაღაც გეგმები შეიცვალა. დროზე ადრე წამოვედით, დავტოვეთ და აუცილებლად კიდევ ჩავდოთ. კვეთი გეშთობებით. არიცი რა დამ შეიძლება ხალხს შევკვეთ. ოცით გეფერებით ყახათ. გაფასებთ და ყველაფერს საუკეთესოდ გისურვებთ.